საკადროც ვრილებები მთავრობაში ქვეყანას ფინანსთა და ენერგეტიკის ახალი მინისტრები ხავს. ფინანსთა მინისტრის პოსტზე დიმიტრი გვინდაძე ალექსანდრე ხეთაგურმა შეცვალა. ენერგეტიკის სამინისტროს კი დღეიდან დეპუტატი ვახტანგ ბალავაძე ჩაიბარებს. ახალი მინისტრები გურიაში ვანო მერაბიშვილმა წარადგინა. პრემიერ-მინისტრი დღეს ოზურგეთშია ჩასული და ადგილობრივ თვითმმართველობას ხვდება, თუმცა ეს შეხვედრა მედიისთვის დახურულია. რა გახდა მინისტრების შეცვლის მიზეზი მერაბიშვილის განცხადება, ჩვენმა კორესპონდენტმა თეონა გიორგაძემ მოისმინა, რომელიც ახლა გურიიდან პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. თეონა, გისმენთ. საქართველოს მთავრობაში ცვლილებებია. პრემიერმა ვანო მერაბიშვილმა ოზურგეთის სპორტის სასახლეში ადგილობრივი ხელისუფლებისა და ფერმერებთან შეხვედრისას ახალსაკადრო ცვლილებებზე ისაუბრა. მან ახალი მინისტრები წარადგინა. ენერგეტიკის მინისტრა დღეიდან ვახტანგ ბალავაძე დაინიშნა, ხოლო ფინანსთა სამინისტრო ალექსანდრე ხეთაგურმა ჩაიბარა. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ბალავაძეს წილად საკმაოდ მოწესრიგებული სახელმწიფო ხდა, ხოლო დიმიტრი გვინდაძესთვის ახალ საინტერესო თანამდებობას ამზადებენ, რომლის შესახებ ორ დღეში თბილისში გააჟღერებენ. შემდეგაც პრეზიდენტი დაახლოებს მას განიშნეს და ეს ამოწეული მას შეუძლება რამოდენიმე საათში. ბატონი ალეკო იქნება ფინანსთა მინისტრი, ბატონ ალბო იქნება ახალი ენერგეტიკის მინისტრი. პრემიერის ვიზიტის შესახებ ადგილობრივებმა შეიტყვეს და მასთან საუბარი მოისურვეს, თუმცა ამაში ხელი საჯარო ხელისუფლების წარმომადგენლებმა შეუშალეს. მათ ჩვენთან საუბრისას აღნიშნეს, რომ მინისტრთან შეხვედრა და თავიანთ პრობლემებზე საუბარი სურდა, თუმცა ამის შესაძლებლობა არ მიეცათ. სახლი დამეწვა და კაცი არ მეხმარება რაფერზე, დაბარალ და ადგილობრივ ხელისუფლებას არ მიეცეთ? რამდენ ხერ? 7 წელი არ ვა, მაგრამ არ დამეხმარა რა. და ამამყოფი პენსიონერი და როგორც ხარეთ ისე წვიმ სახში და აი ნახეთ მომჭანდი და ნახეთ რა შეშერე წყდებით 3 წელიწადია რომ ერთი კაპიკი სოდენ აგეთ მარათი არ გეიმეტა ჩვენ და არც ფაროს მომატებ არც ფასოს სასადილო და არც ერთჯერ დახმარება და არც ამან არაფერი ძალოთ საღლები. პრემიერის თქმით, მან საკადრო ცვლილებების შესახებ გადაწყვეტილება სრულიად ერთპიროვნულად მიიღო, რომელსაც პრეზიდენტი ხელს რამდენიმე საათში მოაწერს. ეს იყო თეონა გიორგაძე, რომელიც პრემიერის განცხადებით გურიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.